ძალიან სასიამოვნო გრძნობა, როცა ქუჩაში გზას დაგვითმობენ მანქანით, როცა კომპლიმენტს გვეტყვიან, როცა გაგვიღიმებენ, როცა გკითხავენ როგორ ახარ და მართლა აინტერესებთ პასუხი. და არა ისე, როცა გვეუბნებიან ხოლმე, ერთი გადავიკვეთოთ რა. ან როცა ლიფტში კარები უკვე იკეტება და შიგნიდან ვიღაც ხელით დაიჭერს, რომ ჩვენც მოვახერხოთ შესვლა. Და ასე შემდეგ, მოკლედ, ასეთი პატარ-პატარა სიკეთეების მიღება ძალიან გვსიამოვნებს. თუმცა რამდენადაც მიღება გვსიამოვნებს, იმდენად პირდაპირ პროპორციულად გვავიწყდება ხოლმე გაცემა. არა და მეორე მხრივ გაცემა შეიძლება უფრო სასიამოვნოც კი იყოს. ერთი მოქმედებით, ერთი ფრაზით, ერთი ღიმილით შეიძლება მეორე ადამიანის მთელი დღის ან კვირის ან კვარტლის კარგი განწყობა გამოიწვიოთ და არც ვიცოდეთ ამის შესახებ, ვერც ვაცნობიერებდეთ. და ამით ჩვენც ავიმაღლოთ განწყობა. ეს არ არის უბრალოდ მოსაზრება, არამედ თუ პოზიტიური ფსიქოლოგიის მიმართულებით ხარ დაინტერესებული, გეცოდინება, რომ მარტინ სელიგმანი, რობერტ ჩალდინი, შონ ექორი და სხვები უკვე ემპირიულ კვლევებზე დაფუძნებით ადასტურებენ, რომ ჩვენი შინაგანი ბედნიერების გამომწვევი პირველი ნიშანი არის ეგრეთ წოდებული random acts of kindness. ანუ ეს პატარ-პატარა სიკეთეები, თითქოს უმნიშვნელო, მაგრამ მნიშვნელოვანი ცვლილებების გამომწვევი სიკეთეები, რომელსაც გავცემთ. ანუ უფრო მარტივი სიტყვებით რომ ვთქვათ, მეორე ადამიანისთვის სიხარულის მინიჭება კარგი გაგებით ეგოისტური ამბავია, რადგან ამ დროს ჩვენვე ვბედნიერდებით. სამი შესაძლო ვერსიაა: მიღება, გაცემა და როცა შევესწრებით, რომ ერთი ადამიანი გასცემს სიკეთეს და მეორე ადამიანი იღებს ამ სიკეთეს. ნეირომეცნიერები ახასიათებენ, თუ რა ხდება ამ დროს ჩვენ ტვინში. ჩვენ ამ დროს გამოგვეყოფა ქიმიური ნივთიერება, სახელად ოქსიტოცინი, რომელიც არის ადამიანების შეკავშირების ქიმიური ნივთიერება, რომელიც იწვევს ნდობისა და უსაფრთხოების განცდას. დედისა და შვილის ჩახუტების დროს, რაც გამოიყოფა მოჭარბებული რაოდენობით. დასტურდება, რომ ოქსიტოცინი გამოიყოფა მიღებისას, გაცემისას და ამ ყველაფრის ირაციონალური მშვენიერება იმაშია, რომ გამოიყოფა ასევე მაშინაც, როცა შევესწრებით, როცა ვხდებით თვითმხილველნი სიკეთის გაცემისა და მიღებისა. გახსოვთ ალბათ ვიდეო რო გავრცელდა, სადაც მოპედით კურიერს ასაკოვანი ქალბატონი გადაყავდა ქუჩაზე და მანქანების მოძრაობას აჩერებდა, სანამ ბოლომდე არ გადაიყვანდა. ამ დროს ოქსიტოცინი მოძრაობდა კურიერის ორგანიზმში, ასაკოვანი ქალბატონის ორგანიზმში და ჩვენ ყველას ორგანიზმში, ვისაც ამ ვიდეოს ნახვისას და შემდეგ უკვე გაზიარებისას გულში სითბო გვეღურებოდა. ანუ, როცა გზას დაგვითმობენ, ან შევესწრებით, რომ ვიღაცამ ვიღაცას გზა დაუთმო, ინსტინქტურად ჩვენც ვუთმობთ გზას სხვას. თუმცა ეს ჯაჭვი თითქმის ყოველთვის გვინდა, რომ დაიწყოთ არა ჩვენ, არამედ დაიწყოს სხვა. მოკლედ, რაღაცა ჭკვიანი სახით მეცნიერული საუბარი რო არ გამოგვივიდეს, ამისათვის მინდა ერთი კონკრეტული მაგალითი მოვიშველიო. ლექსოს ამბავი, მოკლედ, ჩემი მეგობარი ერთი ლექსო, რომელმაც ძალიან საინტერესო ფსიქოლოგიური ექსპერიმენტი ჩაატარა, პოზიტიური ფსიქოლოგიის აქტივობა. ტვინს აქვს ერთი ესეთი საინტერესო თვისება, პატერნების, ეგრეთ წოდებული პატერნების დამახსოვრება და შემდეგ ამ პატერნებით მოქმედება, ანუ ეგრეთ წოდებული ტეტრისის ეფექტი. დიდხანს რო ტეტრისს ითამაშებ და მერე რო ჩაქრჩება ეგრეთ წოდებული პატერნი და შემდეგ უკვე სუპერმარკეტში რო პურებსაც ტეტრისულად ალაგებ. უარყოფითი ამბებით გაჯერებული ტვინი ამას ეჩვევა და შემდეგ ისე უარყოფით ამბებს იზიდავს დამატებით. თუმცა 21 დღიანი ვარჯიშით, როგორც კუნც ვავარჯიშებთ ხოლმე, შეგვიძლია ტვინს ვასწავლოთ სეროტონინისა და ოქსიტოცინის გამოყოფა რეგულარული პატარ-პატარა სიკეთეების გაცემით.
მოგლედ ლექსო გაფაციცებული იყო ასეთ შესაძლებლობებზე 21 დღის განმავლობაში, ან თვითონაც ქმნიდა ასეთ შესაძლებლობებს და აკეთებდა მაგალითისთვის ასეთ რაღაცებს. ერთხელ სამარშრუტო ტაქსიდან ჩასვლის დროს ყველა დარჩენილ მგზავრს გადაუხადა. გზას უთმობდა ყველას ყოველთვის. ქუჩაში მშიერ ძაღლს თავისი ბუტერბროდი დაუთმო. მიწისქვეშა გადასასვლელში ჩავიდა და ქუჩის მუსიკოსებს ფულიც ჩაუგდო, რაც აქამდე არასოდეს გაუკეთებია. და ასევე ერთ-ერთ სიმღერაზე კომპლიმენტიც არ დაიშურა. ქარის დროს გარეთ გავიდა და მივიდა ბებოსთან, რომელიც ლიმონს ყიდდა და ციოდა, ყველა ლიმონი იყიდა და ცხელი ჩაიც მიაწოდა. სამსახურში თავის ასისტენტს და ყველა დაქვემდებარებულს თვითონ უმზადებდა ყავას. ქუჩაში მამისა და შვილის დიალოგი გაიგო, ბავშვი ეუბნებოდა, რომ პოლიციელი მინდა გამოვიდეო, ქუდები რო ახურავთო, პოლიციის ქუდი მომწონს ზაანო. და მოკლედ პატრულის მანქანა დაინახა და გაეკიდა და პოლიციელებს თხოვა, რომ ესეთი ამბავია და იქნებ მომეხმაროთ, რომ ბავშვი გავახაროთო, იქნებ ქუდი ვათხოვოთ დროებითო და პოლიციელებიც მივიდნენ და მოკლედ ერთად გაახარეს ბავშვი. თავის მეგობარს, რომელიც შეზღუდული შესაძლებლობების მქონეა და რაგბი უყვარს, გიჟდება ისე, ლექსომ თავის სხვა მორაგბე მეგობრებს თხოვა და მოკლედ რაგბი ათამაშეს და თვითონ დააქროლებდა აქეთ-იქით ეტლით და ლელო დაადებინა. მოკლედ სულ ასეთ ამბებში იყო და მერე უკვე შემოქმედებითი რაღაცეების კეთება დაიწყო. ანუ არა მხოლოდ ადამიანებს აბედნიერებდა და თვითონაც ბედნიერდებოდა ამით, არამედ შემოქმედებითი აზროვნებაც განუვითარდა ტვინის ასეთი ვარჯიშით. როცა ლექსოს ვკითხე, რომ რა გაკეთებინებს ასეთ რაღაცეებს, რა გამოტივირებს მეთქი, ლექსო მიპასუხა, რომ ცრემლებიო. რა ცრემლები და ადამიანების თვალებში დანახული სიხარულის ცრემლებიო. მოკლედ, ჩემთვის პირადად ეს ამბავი იმიტომაა მნიშვნელოვანი, რომ უნდა გენახათ, რა ცხოვრებაზე ხელჩაქნეული და დეპრესიული იყო ლექსო, სანამ ამ ამბებს დაიწყებდა და ღმერთმა დალოცოს, ვინც მას პოზიტიური ფსიქოლოგიის სტატიები და წიგნები ურჩია და ასევე აიზია გარზას ვიდეოები. TikTok-ზე პოპულარულია, ამერიკაში არის ერთი ბიჭი, რომელიც გავს რაღაცეებს აკეთებს და რეგულარულად დებს ვიდეოებს და მისი ბევრი ვიდეო ლექსომ ნახა შთაგონებისათვის. დღეს ლექსო არის კეთილი, მხიარული, ვეღარ იცნობ. სიცოცხლე უხარია და შემოქმედებით ინდუსტრიაში გადავიდა თავისი მოსაწყენი, მაგრამ მაღალანაზღაურებადი სამსახურიდან. თუმცა რად გვინდა მარტინ სელიგმანის კვლევები, როცა ეს კონცეფცია ჩვენ ვიცით დიდი ხანია უკვე. ყოველ დღესა შენ თავს კითხო, აბა მე დღეს ვის რა ვარგე პრინციპი. თუმცა ერთია ცოდნა, მეორეა კეთება. ჩვენ გვერდით არიან ადამიანები, რომლებიც ამას აკეთებენ რეგულარულად, ბუნებრივად, ეს მათი ბუნებრივი თვისებაა. მაგრამ ლექსოს მაგალითი ჩემთვის პირადად არის ილუსტრაცია იმისა, რომ ამ უნარის დასწავლაც შესაძლებელი ყოფილა. ლექსო მითხრა სიტყვები, რომელიც არასოდეს დამავიწყდება. მე სიკეთეს გავცემ და ვეხმარები, არა იმიტომ, რომ მას რაღაც არ შეუძლია, არამედ იმიტომ, რომ მე შემიძლია.